ჩემთვის პირადად, როგორც სამოქალაქო აქტივისტისთვის, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის EMC-ის როლი არა მხოლოდ იმ ბრძოლებში, რომელიც მეინსტრიმ ბრძოლები არის და აქტუალური არის დღევანდელ პოლიტიკურ დღესწრებში, არამედ უფრო მეტად იმ ბრძოლებში, რომლის აცილებასაც ცდილობს დღევანდელი პოლიტიკური დღესწრები. საუბარი მაქვს სოციალურად დაუცველი უსახლკარო ადამიანების პრობლემებზე, შრომის საკითხებზე, შრომის უსაფრთხოების საკითხებზე, დაუსაქმებლობის პრობლემებზე, სოციალური კეთილდღეობის პრობლემებზე ზოგადად. ჩემი აზრით, აი სწორედ აქ არის EMC-ის განსაკუთრებულობა. არ ვიცი რამდენად ცნობილი არის ფართო საზოგადოებისთვის ეს ყველაფერი, მაგრამ პრინციპში კამპანია ბექა კრიმინალი არ არის, დაიწყო EMC-ის სივრცეში. დავიწყეთ ერთად ეს ბრძოლა, ერთობლივად მე მაშინ EMC-ში მუშაობდი. და EMC იყო ის ადგილი, სადაც რომელმაც თავი მოუყარა რაღაცაა ამ ბრძოლაში ჩართულ ადამიანებს და ჩართული იყო არა მხოლოდ აქტივობებში, რომელსაც კამპანია ახორციელებდა, არამედ პროაქტიულად თვითონ EMC-ის შივე დაიწერა ის აკოსციო სარჩელი, რომელმაც პირადად მე და არა მხოლოდ მე ათასობით ადამიანი იხსნა საბატიმრო სასჯელისგან. ყოველთვის იყო EMC-ის ადგილი და ის სივრცე, რომელიც ლობირებდა ნარკოპოლიტიკის ცვლილებებს და საპოლიციო სისტემების გარდაქმნის საკითხებს. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა სამოქალაქო საზოგადოებისთვის მისი გახსნის დღიდან ახალი პერსპექტივა შეძინა ადამიანის უფლებებისთვის ბრძოლას. გულისხმობ იმას, რომ მანამდე მეინსტრიმ არასამთავრობო ორგანიზაციები არ ფოკუსირდებოდნენ ინტერსექციურ საკითხებზე და ხშირად, მაგალითად LGBT საკითხებზე საუბრისას, მხოლოდ იდენტობის პოლიტიკის საკითხებს ამოწევდნენ ხოლმე დღესასრიგში. Ну, ამას გარდა, ჩემთვის რაც უფრო მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო ის ლიტერატურა, თარგმანები და კვლევები, რომელსაც EMC აკეთებდა და პრაქტიკულად მასში, როდესაც უნივერსიტეტში სექსუალობის შესახებ არანაირი ცოდნა არ იწარმოება, ზუსტადაც EMC-ის თარგმანებით ვიგებდით ძალიან ბევრ ახალ კონტექსტს და ფორუმი, QR ფორუმი, რომელიც წინა წელს გაკეთდა პირველად და წელსაც იგეგმება, იყო ერთ-ერთი პირველი სივრცე, სადაც სხვადასხვა აქტივისტები, სხვადასხვა აქტივისტური ჯგუფები, რომელსაც შეიძლება რადიკალურად განსხვავებული ხედვები ჰქონდათ, ესე რომ თქვა, თავშეყრის ადგილი გახდა ეს ფორუმი. ვფიქრობ, რომ EMC ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, როდესაც ცდილობს მოწყლა დიდ ჯგუფების ჩართვას ადვოკატირების პროცესში. მნიშვნელოვანი იყო ჩართულობა ფსიქოსოციალური პრობლემების მქონე ადამიანების პერსპექტივის მათ კოლევებში, იმიტომ რომ ეს საკმაოდ დისკრიმინაციული თემაა და იმ დროს, როცა EMC დაიწყო პრინციპში ეს აქტივობები, ბევრი ორგანიზაცია მაინც არ მუშაობდა ამაზე. როცა გჭირდება ექსპერტიზა ან დახმარება ამ თქვათ სპეციფიკურ საკითხებში, რა თქმა უნდა, ვიცით, რომ EMC ერთ-ერთი ჩვენი საიმედო მეგობარი და პარტნიორი იქნება. მე ვფიქრობ, EMC პირველში არის ძალიან გამოცდილი გუნდით, პროფესიონალი გუნდით, შემდგარი ერთ-ერთი სერიოზული ორგანიზაცია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას აქვს მიდგომითი სპეციფიკა იმ თვალსაზრისით, რომ იცის თემს ზოგადად რა ჭირდება და რა სახის დახმარება უნდა გაუწიოს მას. კონცენტრირებას ახდენს ზოგადად პრობლემების შესწავლაზე და შემდეგ ამ პრობლემებს როგორ უნდა ეშველოს, ანუ როგორ უნდა გამოსწორდეს ეს პრობლემები. განსაკუთრებით ათუმში ახალი მშენებლობის საკითხთან მიმართებაში მოხის კონტექსტში არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითად EMC-ის მუშაობა. EMC-სთან თანამშრომლობა დაიწყეს სადღაც 2 წლის წინ, როდესაც სრულიად საქართველოს მუსლიმთა უმაღლეს სასულიერო სამმართველოს სჭირდებოდა კონსულტაცია რელიგიასთან დაკავშირებით ქართულ კანონმდებლობაში. თავიდან სათქმელია, რომ ანუ EMC-სადმი ნდობა ჩამოყალიბდა მთელი ამ ხნის განმავლობაში და დღემდე, ესე იგი, არ ყოფილა შემთხვევა, რომ ეს იმედი გაქცრუებოდა. გარდა იმისა, რომ ის საუბრობს იგივე შრომის ინსპექციაზე, იგივე ქალთა უფლებებზე, იგივე LGBT აქტივიზმზე, გარდა ამისა EMC ამ თავის საქმიანობას ამაგრებს იმით, რომ ის ატარებს სიღრმისეულ კვლევებს, რაც ყველა აქტივისტური ჯგუფისთვის არის განსაკუთრებული რესურსი, განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი რესურსი. სწორედ ამიტომაც მგონია, რომ EMC-ის თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის აქტივისტებისთვის. განსაკუთრებით მინდა გავხსენო ის პროცესი, როდესაც აუდიტორია 15 საქმიანობის დროს
ჩემს ოჯახს ავიწროებდნენ და სწორედ EMC იყო ის ორგანიზაცია, რომელიც სამართლებრივად დამეხმარა. EMC ჩემი აზრით არის ერთ-ერთი პირველი ორგანიზაცია, პიონერი ორგანიზაცია, რომელმაც სხვადასხვა იდენტობების უფლებების გარდა, ადამიანის უფლებების გარდა, არჩევნების საკითხის გარდა დაიწყო მუშაობა სოციალურ საკითხზე და ახერხებს იმას, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ხარი დაუჭიროს სხვადასხვა ჩაგრულ ჯგუფს. მაგალითად ისეთები როგორც არიან სტუდენტები უნივერსიტეტში, რომლებიც ვერ იღებენ ხარისხიან განათლებას, როგორებიც არიან მუშები საქართველოს ინდუსტრიულ ქალაქებში, რელიგიური და სხვა ტიპის უმცირესობები საქართველოს დედაქალაქსა თუ რეგიონში. მათ ყოველთვის თავიდანვე დაარსების დღიდან და მთელი წლების მანძილზე აჩვენეს, რომ მათ აქვთ თანმიმდევრული კონკრეტული სოფხედოლობრივი პოზიცია და თანმიმდევრულად მიყვებიან იმ პოზიციას და იმ სტრატეგიას, რომელიც ამ ორგანიზაციას ჰქონდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია მით უმეტეს ქვეყანაში, სადაც სოციალური ცნობიერების საკმაოდ დაბალი მიზერული დონეა და ამ მხრივ ძალიან დიდ დადებით როლს ასრულებს EMC, რამდენადაც ის მუშაობს სწორედ სოციალური ცნობიერების ამაღლებაზე. მე მახსენდება უამრავი მოვლენა და უამრავი განსაცდელი, რომელიც გამოვიარეთ EMC-სთან ერთად. შეგვიძლია დავიწყოთ მაგალითად ტყიბულის გაფიცვიდან, რომელიც გაგრძელდა დაახლოებით 20 დღე და 20 დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივისტური ჯგუფები და EMC ერთად ვიყავით ტყიბულში და იქ ცდილობდით, რომ ადგილობრივთა უფლებები დაგვეცვა, ჩამოგეყვალიბებინა საგაფიცო მოთხოვნები მუშებთან ერთად, წარგვედგინა ეს მოთხოვნები და დაგვეცვა მუშათა ინტერესები დასაქმებულთან ურთიერთობის საკითხებში.